Tell her, oh, Jamie Gargan, oh. Thank you.
ცუდია არ ცხენია შენი გამოყენებული. რაღაც არ ყავს შე. Thank you.
ყიდიჩო.
ამდენში ვერ გაზრები რა. Просто рам саджеби рафла ра. Жандава. Веранцерет унда даушва шестома ра просто ра. Рави вер хедавс ту марта ту ар хедав. Сакитхавია მაგი ვერ ხედავს თუ არ ხედავს ეგ ბიზნესზე რომელიც არიმ არაო ჯიგარი ხარ მართალი ვენაცველებს ვიდიო მოიგო